ჯერ იქნება ალბათ, იმიტომ რომ ლივერპულია და ლივერპულში გადასვლა როგორ უნდა იყოს შეცდომა. რა იყო ეს? ახველებს ადამიანი, რა იყო? რა? დაახველა ადამიანმა. ვინ დაახველა? იქით ვიღაცამ. ეს ხველება იყო შეჩემ? აბა რა იყო? არა, რა ხველება? ხველება. მართლა? ხო. მე მომეჩვენა რომ ვიღაცამ ვიდეო ჩართო რაღაც. ვა. ხო და ვირცის გადასვლა მართლა დაახველა ვიღაცა? ამდენი ვარსკვლავი ხა პარი სენ-ჟერმენში და ასე შემდეგ, რა იყო? ბიჭო, ვიღაც მიკროფონში ახველებს შეჩემ. მიკროფონში შენაირად ახველებს. მიკროფონში დაახველა ვიღაცამ, არა? მიკროფონში დახველება არ იყო, ეხა არ გამომაყლება, პროსტო დახველება იყო ეხა ეს? ხო. ბიჭო, უბრალოდ ბოხი ხმით ტატო დამშვიდ. ვინ ახველებს? ან ლუკა ან შევარდნაძე. რა არის ეს მით ეხა ჩვენი ხმა? არა, რა გინდა, იქ არის სხვა ხალხიც აქ ეხა და რა გაუყურეს? ბიჭო, ვიღაცა თუ მეტყვის რომ მე დავახველეო მიკროფონის მიღმა, პროსტო დავახველეო, დავწყნარდები და თუ მიკროფონში ახველებს ვიღაცა თქვა ასე ეგეც. მიკროფონში შენ ვერ ახველებდი, არსად არ არის. რომ მიკროფონში ჩახველება იყო, თო ეგრე გავს, მიკროფონში ჩახველებას გავდა. არა, პროსტო ვიღაცამ დაახველა. ჰა? ლუკა ახველებს? ჩემი კარგი. არა, ლუკა გასულია. კნო! კნო! ნიკუშ! შენ დაახველე? შეჩემ არ ოლაპარაკობ? შენ დაახველე? ვინ დაახველებდა ესე არაჯანსაღად შენ კიდე? რავი, ბიჭო, ექიმთან მიდი შეჩემა. გაეშინჯე, რავი, ორჯერ ისე დაახველე, რომ მე მეგონა მიკროფონში ახველებდი. ანუ ბრონქიტის დახველება იყო. ჩიფსი გადამსხვრა. ვეიპის დროს დაახველე? დაანებე თავი შეჩემ. აშკა, აი როგორი ბრონქიტი ისმოდა, იცი დახველებაში, რომ ეს ხო იცი? ექიმს მიდი მაინც შეჩემ. შემოვიდა იმ დღეს ესე რაღაცა და ალერგია მაქვო და რაზე მეთქი და ლუკამ სანამ იტყოდა ცხოვრებაზე ანუ დაასწრო. იმენა უბედური შემოვიდა. იან შეჩემ. შე ისა გადაყლაპე ვეიპი შეჩემა რომ ბიჭო დაზღვევა გაქვს? ვინ დაასწრო? ნახე შეჩემ. რა რა მინდა შეჩემა რა რა დახველებ. კაი, გაცივების მერე გაქვს დატოვებული? მაინც ცუდია შევა. კნომ რო გადაგდო? კნომ რო გადამდო, ესეც როდის? ნაგლია. შარშან შეჩემა როდის იყო? რამდენი ხნის წინ იყო? ორი კვირის წინ. მაინც მე შენს ადგილას ფერიც არ გაქვს თლათ კარგი. ექიმთან მივიდოდი. ფილტვებს შემამოწმებდი. იქნებ იმას ვერ გეუბნები რომ რაღაცა საგანგაშო იქნება, მაგრამ შეიძლება რაღაცა იყოს ბრონქიტი, დონატელო ჯიზე ვაგროვებთ თანხას ფილტვების შევა უნდა დავაწვინოთ. გადასაღებად. ნუ მე თუ მკითხავ ოქტოპუსთან მარტო შევას არ გაუშვებდი იმაში ექიმთან. აბა ვის გაუშვებდი კიდე? ნუ არიან კიდევ კანდი შარა ტატო შენ პირდაპირ იქ რა ქვია ასათიანზე შეჩემ. სადღა ასათიანი შეჩემ. ასათიანი რო აღარ არის, ქვეყანაში მაგიტო გვაქვს საქმე ესე კარგად შეჩემ, მაგრამ ეგეც არის. ჩვეულებრივი გიჟი რო დადის და ნორმალურად რო ითვლება. ამ ქვეყანაში გიჟები ვართ ჩვენ შეჩემ. ჩვენ ვითვლებით გიჟებად. აა მართალია. მე მამით რო დაფიქრდე რა, აი ადამიანი რამეს თუ გულწრფელად თუ ამბობ რაღაცას, გულახდილად თუ ამბობ რაღაცას, ეგრევე გიჟი ხარ რა. ნუ შენზე მართალია, მაგრამ. ხო, ან მარტივად ცდილობენ რომ მერე შენი გულახდილი რაღაცა ნათქვამი მიაკერონ თუნდაც იდიოტური იმას გამოიყენონ შენ გასაშავებლად, რასაც ცდილობენ, აგერ უკვე რახანია კეთილის მსურველები ჩვენი კეთილის მსურველები, ვენაცვალე მაგათ, ანუ აქეიფა ერთი.